გამარჯობა, თქვენ უყურებთ სდასუ TV-ს საინფორმაციო გამოშვებას, ახალ ამბებს სალომე კანდელაკი გაგაცნობთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიას დავალებით რაჭაში სტიქიის შედეგების ოპერატიულ და კოორდინირებულ რეჟიმში ლიკვიდაციისთვის საგანგებო შტაბი შეიქმნა, რომელსაც რაჭა ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონის გუბერნატორის მოადგილე ლევან ქვათაძე ხელმძღვანელობს. სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოებში ჩართულია მძიმე ტექნიკა. მამისონის ერთ-ერთ დაზიანებულ მომნაკვეთზე უკვე მოწყობილია შემოვლითი გზა, გრძელდება სამუშაოები რამდენიმე ადგილზე ჩარჩენილი მოსახლეობის გამოსაყვანად. სტიქიის ზონაში მოქალაქე კეებს ეხმარებიან საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის რაჭა ლეჩხუმის დანაყოფისა და თბილისის განსაკუთრებულ შემთხვევებზე სწრაფი რეაგირების ბაზის მეხანძრე მაშველები. Პირველ აგვისტოს მხოლოდ ერთი დღით ნებისმიერ მსურველ სორბელიანის სასახლეში მამუკა ცეცხლაძის გამოფენის დათვალიერების შესაძლებლობა ექნება, რომელზეც წარმოდგენილი იქნება მხატვრის მიერ კორონავირუსის პანდემიის პერიოდში შექმნილი ფერწერული ტილოები. Politikuri gaertieneba kartuli otsneba demokratiuli sakartvelos tavchdomarebi Zina Ivanishvili eronul demokratiuli institutis prezident Derek Mitchell-tan da organizatsiis tsarmomadgenlebtan online shekhvedra gamarta. Shekhvedraze 2020 tslis saparlamento archonebis tsina sarchono garemoze isaupras shekhvedras estrebodnen NDI-s tsamqvani eksperti da sarchono programis direktori Patrick Merlo, NDI-s Evrazeis programebis direktori Lola Jguiti da NDI-s Qirgizetis ofisis direktori Alan Gilami Idei საქართველოს პროგრამის უფროსი მენეჯერი და მრჩეველი გენდერულ საკითხებში თეონა ყუფუნია. Ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით სამეგრელოს რეგიონში მესამე მეოთხე ხარისხის ნგრევადი ობიექტები დაიცლება და იქ მცხოვრები მოქალაქეები ახალ საცხოვრებელ ბინებში შესახლდებიან. ამის შესახებ ეკატერინე ტიკარაძე ზუგდიდში ყოფნისას განაცხადა, სადაც დევნილ მოსახლეობას ბინები გადაეცათ. ამასთან, როგორც დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს დირექტორმა ბესარიონ სიმონიშვილმა განაცხადა, 2020 წელს 2000-მდე დევნილი ოჯახი ახალი სახლის მფლობელი გახდება. საქართველოს მოქალაქეს შეუძლია გამგზავრება იმ ქვეყნებში, რომლებმაც დათქმით გახსნეს საზღვრები მიმღები ქვეყნების მიერ დადგენილი რეგულაციების შესაბამისად. საქართველოს მოქალაქეს შეუძლია მიმღები ქვეყნის მიერ დადგენილი კატეგორიის ვიზის შესრულება და ექვემდებარება ტესტირებას ან და 14-დღიან თვითიზოლაციას ან კარანტინის გავლას მიმღები ქვეყნის რეგულაციის მიხედვით. საქართველოს ხელისუფლება აგრძელებს ევროკავშირის წევრ პარტნიორ ქვეყნებთან აქტიურ თანამშრომლობას და რეკომენდაციის შესაბამისად ორ კვირაში ერთხელ მოხდება როგორც საქართველოში შემოსვლელთა ისე საქართველოს მოქალაქეების ამ ქვეყნებში შესვლის პირობების ერთობლივად გადახედვა. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე კახა კუჯავა ვესტმინსტერის დემოკრატიის ფონდის ორგანიზებით ჩატარებულ 91-ე ონლაინ შეხვედრაში მონაწილეობდა, რომელიც საპარლამენტო მრგვალი მაგიდის ფორმატში გაიმართა. შეხვედრის მიზანი იყო გარემოს დაცვითის დემოკრატიის მიმართულებით ქვეყნებს შორის გამოცდილების გაზიარება. Შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრატეგიული მილსადენების დაცვის დეპარტამენტმა იაღლუჯის საწურთმეს სასროლეზე ტექნიკური საჩვენებელი სწავლება გამართა. ამის შესახებ უწყების პრესსამსახურიდან იუწყებიან მათ ინფორმაციის სწავლება შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე იოსებ ჭელიძე, სტრატეგიული მილსადენების დაცვის დეპარტამენტის დირექტორი ზურაბ ჭაბაშვილი და სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფების ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. Შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრატეგიული მილსადენების დაცვის დეპარტამენტის სწრაფი რეაგირების თანამშრომლებმა ჩაატარეს საჩვენებელი წურთნა. ოპერატიულად იმოქმედა საბრძოლო დანაყოფმა, იყო ნაჩვენები მომზადების მაღალი დონე და პროფესიონალიზმი. აღნიშნული სწავლების მიზანი გახლდათ სამისტროს ხელმძღვანელობისთვის დემონსტრირება სტრატეგიული მილსადენების დაცვის დეპარტამენტის სწრაფი რეაგირების დანაყოფის უნარჩვევების. ნაჩვენები იყო სხვადასხვა კომპონენტები, როგორიცაა სამთო სამაშველო, პირველადი სამედიცინო, სავლე ტაქტიკური და სნაიპერების მოქმედება. დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტო თბილისში ახალაშენებულ კორპუსებში საცხოვრებელ ფართს კიდევ 251 დევნილ ოჯახს გადასცემს. ერთოთახიანი და სამოთახიანი ბინები კენჭისყრის პრინციპით განაწილდა. კენჭისყრის პროცედურის შედეგად გამოვლინდა კონკრეტულად რომელ ბინას მიიღებენ დევნილი ოჯახები. ოთახების რაოდენობა ოჯახის სულადობის მიხედვით განისაზღვრება. დღეს ჩავატარეთ თბილისის ბინების განაწილების კენჭისყრა. კენჭისყრა განხორციელდა დოლურის პრინციპით. თავად დევნილებმა ამოიღეს კონკრეტული საცხოვრებელი სახლის მისამართი, სართული და ბინის ნომერი. ახლო მომავალში მოხდება მათთვის გასაღებების გადაცემა. მინდა ვისარგებლო შემთხვევით, მიულოცოთ ჩვენ დევნილებს დღევანდელი დღე და ახალ მოსახლეობა. 5 წელია ერთად ვართ, დაოჯახებულები ვართ და 5 წლის მანძილზე ვცხოვრობდით ქირით.
პატარები ახალი შეძენილი იყოს, რა თქმა უნდა, პატარები არიან და დიდი სიხარულია. ძალიან ძალიან დიდი, როცა გაქვს შენი ჭერი და შენს ბავშვებს გაზრდი შენ სახლში, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი ბედნიერებაა და მადლობა სამინისტროს ამ დიდი ბედნიერებისთვის. ჩვენ ვართ სამაჩაბლოდან, ცხინვალიდან, 5 წლის ვიყავი, რომ ცხინვალიდან გამოვედით, აი მეტირება ისეთ ბედნიერება არ ვიცი და სოფელში ვცხოვრობდით. Ramde 30 წელია ველოდებით ფინანს. ძალიან ბედნიერებით, ყველას დიდი მადლობა თითოეულ ადამიანს, თითოეულ კომისიის წევრს თუ აი რა ვიცი, ვინც დამეხმარა, ისეთი გულის იმით მოდიოდნენ ჩემთან ბიჭები და რომ გამოწმენდნენ იქ, რომ აი არ ვიცი, უღრმესი მადლობა ყველას, აი თითოეულ მათგანს. აი ვერაფერს ვლაპარაკობ, სხვა ძალიან ემოციებით ვარ. 6-ოთახიანი ბინა გადმოგვცეს. მე-5 სართულზე შეხვდა, მაგაზე ძალიან გამიმართლა. საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილემ თამარ ქიტიაშვილმა დარგობრივი უნარების ორგანიზაცია აგროდულოს და კერძო სექტორის წარმომადგენლებთან ერთად აგრარულ სექტორში არსებულ გამოწვევებზე ამიმართულებით პროფესიული განათლების მნიშვნელობასა და დასაქმების ხელშეწყობის შესაძლებლობებზე იმსჯელა. თამარ ქიტიაშვილმა სიტყვით გამოსვლის სასხაზი გაუსვა, რომ პროფესიული განათლების რეფორმის პროცესში კერძო სექტორის ჩართულობა უმნიშვნელოვანესია. Politikuri partija samartlianobistvis saarchevno kampanias mtsxetidan iqebs, rogorc partiis tavchdomarem damoukidebelma deputatma Ega Beseliam ganatsxada is kents mtsxetashi Dushetshi Tianetshi Qazbegis majoritarul olkshi iqris. Ega Beselias tmit is da misi partiis tsevrebi samartlianobis ideis garshemo gaertiandnen. Ევროპული საქართველოს ერთ-ერთი წევრი სერგო რადიანის განცხადებით ამერიკის წარმომადგენელთა პალატის რამდენიმე წევრის მიერ ამერიკის სახელმწიფო მდივნისადმე მიწერილი წერილი კიდევ ერთი დასტურია იმის, რომ ამერიკელი პარტნიორებისთვის ქართული უცნების ხელისუფლება მიუღებელია. შეგახსენებთ, რომ ამერიკის წარმომადგენელთა პალატის რამდენიმე წევრი ამერიკის სახელმწიფო მდივანს წერილს უგზავნის, სადაც ბიძინა ივანიშვილს რუს ოლიგარქად მოიხსენიებს და წერს, რომ შეშფოთებულები არიან ქვეყანაში დემოკრატიული მმართველობის შემცირებისა და შესაძლო კორუფციის გამო. კონგრესმენების წერილი ქართულმა ოპოზიციურმა პარტიებმა გაასაჯაროეს. ნაციონალური მოძრაობის წევრი სალომე სამადაშვილის განცხადებით ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტისადმი კონგრესმენების გზავნილით შეიძლება ითქვას, რომ დასავლეთის სტრატეგიულ ინტერესებშიცაა სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების გზით ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლების გასტუმრება. Politikuri mozraoba tribunas lideris David Chechinadzis ganzkhadebis strategia aghmashenevlis lideri Georgi Vashadze natsionalebs puli sanatsulat klodebs tkhovda, tumtsa natsionalebs gonieriba eqot da amutseso tsinandadebaze ar datakhvnen. David Chechinadzis ganmartebit is gatsilebit met informatsiasats plops, magram tu saqirot chatvlian detalebs natsionalebi tavadats moqvebian. Თავარი არხის ერთ-ერთი მეწილე გიორგი რურუა სასამართლომ დამნაშავე ცნობა და მას თავისუფლების აღკვეთა 4 წლის ვადით შეუფარდა. აღნიშნული გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ვალერია ბუგიანიშვილმა გამოაცხადა მოსამართლემ რურუა წარდგენილ ორივე მუხლში გაამტყუნა. გიორგი რურუას ბრალდების სისხლის სამართლის საქმეზე დაცვის მხარემ დასკვნეთი სიტყვა გუშინ წარმოთქვა. საბოლოო სიტყვით ისარგებლა ბრალდებულმაც, რომელმაც აღნიშნა, რომ ის პოლიტიკური დევნის მაგალითია და მისი საქმე საბჭოთა პროპაგანდის გაგებით გააყალბეს. ამასთან რურუამ განაცხადა, რომ სასამართლოს წინასწარ გამოტანილი ვერდიქტის დამტკიცება ევალებოდა. ცნობისათვის, გიორგი რურუას ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის 236 და 381 მუხლის პირველი ნაწილით აქვს წარდგენილი, რაც იარაღის უკანონო შეძენა, შენახვა და ტარებას და ძალაში შესული განაჩენის ან სხვა სასამართლო გადაწყვეტილების შეუსრულებლობას ან და მისი შესრულებისათვის ხელის შეშლას გულისხმობს. ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორის მარინა ეზუკბაიას განცხადებით კორონავირუსის 5 ახალი დადასტურებული შემთხვევიდან 2 პაციენტის ინფიცირების წყარო უცნობია და ამ დროისათვის კონტაქტებისა და ინფიცირების წყაროს დასადგენად ეპიდემიოლოგიური კვლევა მიმდინარეობს. ეზუკბაიას განცხადებით დანარჩენი 3 დადასტურებული შემთხვევა შემოტანილია, მათ შორის 2 სატვირთო ავტომობილის მძღოლია. ჩვენ ცენტრის მონაცემებს, რაც შეეხება ჩვენ გუშინ მყავდა 51 დადასტურებული შემთხვევა, დაგვემატა 1 შემთხვევა. გამოჯანმრთელებული არ ყოლია და ამ ეტაპზე ყავს 42 დადასტურებული პაციენტი, განაცხადა მარინა ესოკბაია.
ახლად რეაბილიტირებულ ჭავჭავაძის გამზირზე მუნიციპალური ტრანსპორტი ახალი სამოძრაო სქემით სატესტო რეჟიმში იმოძრავებს. როგორც თბილისის მერიიდან იუწყებიან 30 ივლისიდან 3 ღამის განმავლობაში, პირველის ნახევრიდან დილის 4 საათამდე მუნიციპალური ტრანსპორტი, რომელიც ფარავს ჭავჭავაძის გამზირს და მიმდებარე ტერიტორიას ახალი სქემის მიხედვით იმოძრავებს. მათი ინფორმაციით, სატესტო პროცესში მუნიციპალური ავტობუსების 12 საავტობუსო ხაზის ყველა მსხვილი იქნება ჩართული. Როგორც თბილისის მერიაში განმარტავენ, 1 აგვისტოდან მუნიციპალური ტრანსპორტი ახალი სქემის მიხედვით დაიწყებს მგზავრთა მომსახურებას და სამანქანო მოძრაობის საპირისპირო სპეციალურად მათთვის გამოყოფილ ზოლში იმოძრავებს. Ხელოვნური ინტელექტისა და ამ სფეროში პერსონალურ მონაცემთა დაცვის მაღალი სტანდარტების უზრუნველყოფის მიზნით სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური აქტიურ სამუშაო პროცესს იწყებს. Როგორც სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურიდან იუწყებიან პირველი გაფართოებული სამუშაო შეხვედრა სამსახურის ინიციატივითა და ორგანიზებით დისტანციურ რეჟიმში გაიმართა, რომელიც სახელმწიფო ინსპექტორის მოადგილე მსოფიო ჯიაზემ გახსნა. ღონისძიებაში სხვადასხვა სახელმწიფო უწყებების, კერძო ორგანიზაციებისა და საუნივერსიტეტო წრეების წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Სოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა 17 მილიონს გადააჭარბა. World Matters-ის ინფორმაციით, ამ დროისათვის სულ დაინფიცირებულია 17.38.167 ადამიანი, ხოლო მათგან 666.128 ადამიანი გარდაიცვალა. კორონავირუსისგან უკვე გამოჯანმრთელდა 10.09 მილიონი პაციენტი. ამჟამად აქტიური შემთხვევების რიცხვი 5.800.000 აჭარბებს. ინდოეთში ბოლო 24 საათში კორონავირუსის 42.123 ახალი შემთხვევა დადასტურდა, რაც პანდემიის დაწყების დროიდან რეკორდულად მაღალი დღიური მაჩვენებელია ქვეყნისთვის. შესაბამის მონაცემებს ქვეყნის ჯანდაცვის სამინისტრო აქვეყნებს. ამავე მონაცემების თანახმად, ინდოეთში გასული დღე-ღამის განმავლობაში COVID-19 კიდევ 775 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა და დაღუპულთა რიცხვი საერთო ჯამში 34.668 შეადგენს. ჩინეთში კორონავირუსის 105 ახალი შემთხვევა დადასტურდა, რაც მარტის თვიდან რეკორდულად მაღალი მაჩვენებელია ქვეყნისთვის. ამის შესახებ ინფორმაციას CNN-ი ჩინეთის ჯანდაცვის კომისიაზე დაყრდნობით არცელებს. მათივე ინფორმაციით, ახალი შემთხვევებიდან 102 შიდა გადაცემის შედეგია, საიდანაც 96 სინციანის პროვინციაში დადასტურდა. გარდა ამისა, ქვეყანაში COVID ინფიცირების 21 უსიმპტომო შემთხვევა გამოვლინდა. ამერიკაში ბოლო 24 საათში კორონავირუსით კიდევ 1461 ადამიანი გარდაიცვალა და დაღუპულთა რაოდენობამ 150.000 გადააჭარბა. ამის შესახებ ინფორმაციას როიტერსი ავრცელებს. სააგენტოს გათვლებით, ამერიკაში გასული დღე-ღამის განმავლობაში დაახლოებით ყოველ ერთ წუთში კორონავირუსისგან ერთი ადამიანი იღუპებოდა. იაპონიის ფუკუშიმას პრეფექტურაში მდებარე ერთ-ერთ რესტორანში აფეთქება მოხდა, დაიღუპა ერთი და დაშავდა სულ მცირედ 18 ადამიანი. ამის შესახებ ინფორმაციას იაპონური მედია ავრცელებს. მათი ინფორმაციით, აფეთქება სავარაუდოდ ბუნებრივი აირის გაჟონვამ გამოიწვია. დაშავებულების საავადმყოფოში გადაიყვანეს, მათგან ორის მდგომარეობა კრიტიკულია. მედიის ინფორმაციით, ინციდენტის ადგილის მიმდებარე ტერიტორიიდან მოქალაქეების ევაკუაცია განხორციელდა. ამერიკის არიზონა შტატის ქალაქ თემპის მახლობლად სატვირთო მატარებელი რელსებიდან გადავარდა, როდესაც ტბაზე მდებარე ხიდზე გადადიოდა, რამაც ძლიერი ხანძარი და ხიდის ნაწილობრივ ჩამონგრევა გამოიწვია. ადგილობრივი პოლიციის ინფორმაციით, მომხდარის გამო რამდენიმე ავტომაგისტრალი გადაიკეტა. პოლიცია მოსახლეობას მოუწოდა ინციდენტის ადგილისკენ მგზავრობისაგან თავი შეიკავონ. სახანძრო სამაშველო სამსახურმა Fox News განუცხადა, რომ მომხდარის შედეგად დაშავებულების შესახებ ინფორმაცია არ მიუღიათ ხანძრის ჩაქრობას. ასამდე მეხანძრე ცდილობდა. ტბა, რომელიც არიზონას სახელმწიფო უნივერსიტეტთან მდებარეობს, პოპულარული სარეკრეაციო ადგილია სპორტის, ველოსიპედებისა და ნაოსნობის მოყვარულებისთვის. ბრაზილია უცხო ქვეყნების მოქალაქეებს აჰაერო გზით შესვლის ნებართვას აძლევს. მედიის ინფორმაციით, შესაბამის განკარგულებას ხელი 4 მინისტრმა მოაწერა და ის ძალაში ხელმოწერისთანავე შევიდა. დოკუმენტის თანახმად, ცვლილება მხოლოდ საჰაერო მიმოსვლას ეხება და სახმელეთო და საზღვაო საზღვრები მომავალი 30 დღის განმავლობაში კვლავ ჩაკეტილი რჩება.
ამერიკის კონგრესის წარმომადგენელთა პალატამ ყველა წევრისა და მთლიანი პერსონალისთვის პირბადეების დარება სავალდებულო გახადა. ამის შესახებ BBC იტყობინება, როგორც წარმომადგენელთა პალატის სპიკერმა ნენსი პელოსიმ აღნიშნა ნებისმიერი, რომელიც ახალ წელს დაარღვევს პალატიდან დათხოვნილი იქნება. მან ეს გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც ტეხასელ რესპუბლიკას ლუი გომერტეს, რომელიც კაპიტოლიუმში პირბადის გარეშე ხშირად უნახავთ კორონავირუსი, დაუდასტურდა. ნენსი პელოსიმ წარმომადგენელთა პალატაში გამოაცხადა, რომ სიტყვით გამოსვლისას წარმომადგენლებს საშუალება ექნებათ პირბადეები მოიხსნან. ეს გახდა ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია, მე გემშვიდობებით ნახვამდის.